Uzurgeçi nasyonalori mozdraobis tsevrebi Manik Ameliyas sajarod gamouchades mkhardaçera ganzkhadeba rayonuli organizatsiis sakhelit sakrebulos deputatebma da partiis regionuli ofisis khelmzghvanelebma gaaketes. Amas ukmaqopileba moqva partiis tsevrta natsilshi. Radgan miachniat rom Levan Khabeishvilsats tsqavs mkhardamçerebi da rayonuli organizatsiis sakhelit pozitsiis gavrtseleba samartliani ar aris. Sopo Chuluxadze garko gagvarkvas detalebshi is Uzurgetidan gvertveba. Sopusul randeni metotis indastrulda briefingi ertiyani nasyonaluri mozdraobis Uzurgetis ofisi ganzkhadeba gaaketa partiis rayonuli organizatsiis tavshdomarem sakrebulos deputatma David Mzhavanadzem is ambobs rom Nik Ameliyas am postse shesadzleblobebi jerats ara moutsuravs da akedan gamomdinare isini sajarot mkhardaceras utskhadeben am archemnebshi Nik Ameliyas man aseve tkva rom es ganzkhadeba uprostorat gaaketa rayonuli organizatsiis sakhelit da ასევე თქვა რომ დღეიდან ამოქმედდება Nik Ameliyas მხარდამჭერი შტაბი რაიონულ ორგანიზაციაში რომელსაც უხელმძღვანელებს საკრებულოს დეპუტატი შალვა თავდიშვილი. Მიგვაჩნია რომ ნამდვილად არ იყო ახლა ამის დრო რადგან ჩვენ ვარ ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე გადასარჩენია საქართველოს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე და ის დასახსნელია პუტინის ტყვეობიდან და მე ვფიქრობ რომ ახლა იყო დრო ერთობის ერთიანობის დემონსტრაციის მიუხედავად ამისა მოცემულობა მოცემულობა შესაბამისად ვერც ჩვენ ვერ ვიქნებით ასე ვთქვათ არ ვაპირებთ პროცესებს მიმოყოფნას ნაციონალური მოძრაობის ოზურგეთის რაიონული ორგანიზაცია მხარდაჭერას უცხადებს Nik Ameliyas მიუხედავად დანარჩენი კანდიდატების პატივისცემისა, რადგან მიგვაჩნია რომ Nik Ameliyam ჯერ კიდევ სანამ გახდებოდა თავმჯდომარე, მან თავისი ბრძოლით, თავისი ასე ვთქვათ შეუპოვრობით გვაჩვენა მაგალითი, ის იბრძოდა ოლიგარქის ასე ვთქვათ მთელი შესაძლებლობებით იბრძოდა იმისთვის რომ ოლიგარქიული რეჟიმი დაემარცხებია. დღეიდანვე შეიქმნება შტაბი, მისი მხარდამჭერი შტაბი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ მონაწილეებმა, არჩევნებში მონაწილეებმა მიიღოს ის სერვისი, რაც აუცილებელი არის არჩევნებში მონაწილეობისათვის. Ჩვენ 24 საათის რეჟიმში ვიმუშავებთ, ყველა კითხვას გავცემთ პასუხს, რაც ამომრჩეველს ექნება და გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ცივილიზებულად ჩატარდეს ეს არჩევნები. Partiis adgilobrivi organizatsiis tavshdomaris am ganzkhadebam gaurkveuloba da dabneuloba gamoitsvia sva partiis sva tsevrebshi chota khnis tsin am briefings gamoekhmaura ertiani natsionaluri mozdraobis Uzurgetis organizatsiis tsevri aseve sakrebulos deputati Tatia Nikolaishvili is ambobs rom damabnevelia ganzkhadeba romelsats aketebs David Mzhavanadze da ambobs rom Nik Ameliyas organizatsiis sruli mkhardaçera aks მისი თქმით აქ დღევანდელ ბრიფინგზე არ იდგა ორგანიზაციის ადგილობრივი ორგანიზაციის სრული შემადგენლობა და აქ არიან ადამიანები რომლებიც მხარს უჭერენ ლევან ხაბეიშვილს თავად თათია ნიკოლაიშვილი არის ხაბეიშვილის მხარდამჭერი და როგორც ჩვენ გვეუბნება დღეს ამ ბრიფინგზე იდგნენ ის ადამიანებიც რომლებიც რეალურად მხარს არ უჭერენ Nik Ameliyas თუმცა მათი უმრავლესობა აქ დაშინებისა და შანტაჟის შედეგად იმყოფებოდა. Მოქმედი პარტიის თავმჯდომარე არ ყოფილა წელიწადზე მეტია და შეგიძლიათ ნახოთ რა მდგომარეობაში არის ჩვენი ოფისი. წყალი ჩამოდის თავზე გვინგრევა, რასაც გვია ოფისი, კედლები და ჭერი სვივა და არაერთი მიმართვის მიუხედავად არ დაინტერესებულა ეს ადამიანი ჩვენი პრობლემები და ამ პოლიტიკის შედეგით წარმატებულად რო ახორციელებს ბჭყალებში ამ პოლიტიკას 50-ზე მეტი რაიონული ორგანიზაცია არის დაკეტილი რაიონებში და ამ ოფისსაც სხვათაშორის ის ადამიანები ინახავენ ახლა საკ კრებულოს დეპუტატები, რომლებიც ტრიბუნასთან იდგნენ და განცხადება გააკეთეს და მათ შორის ძალიან ცუდი ტონი არის, როდესაც Uzurgetis რაიონული ორგანიზაციის სახელით გაკეთდა ეს განცხადება, იმიტომ რომ იქ არ იდგა სრული შემადგენლობით არც Uzurgetis რაიონული ორგანიზაცია და არც მათ შორის საკრებულოს დეპუტატები, რომლებიც 11 ვარ და აქ სრული შემადგენლობით ეს ადამიანები არ იდგნენ და ძალიან ცუდი არის, როცა ხდება სხვების სახელით საუბარი, ასევე ცუდი არის, რომ ჯერ კიდევ მოქმედი თავმჯდომარის მხრიდან ადამიანების დაშანტაჟება ხდება დაპირ რომ რა ვიცი ლაიქებს უგრძანავენ ერთმანეთს და აქაც ძალიან ბევრი ადამიანი ისე იდგა მე და
rezultatı çemizle gitratro, aretan xme biyanda, aretan xme bodunen, medyas politikasta, mem xarsuç olan xabeyşvils, mis davs armavadgen, da vucer xars mukmedebas brzolas. Ասետիա ծինասարչանու գանցխոբաբի ոզուրգը չիմ նախուտրոգոր գանույթ արդեպա մովլենեբի ամաս ազուգադոյբա ուկո է իյանրիս բոլոսի խիլոս։ Ադլոբայես սոպոչ ուղուխածայի կոպ։